Социоцлобები მიმდინარე კვირაში ინიცირდება გადაწყვეტილება მართველმა უმრავლესობამ ვენეციის კომისიის რეკომენდაციების საფუძველზე მიიღო. Საუბარია ბონუს სისტემის სრულად გაუქმებასა და 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ერთჯერადად საარჩევნო ბლოკების დაშვებაზე. Ქვეყნის მთავარ კანონზე სახალხო განხილვები კვლავ განახლდება. გიორგი კიკაბიძე განავრცობს თემას. გიორგი, რას აპირებს ოპოზიცია მიიღებს თუ არა პროცესში მონაწილეობას? Диахетуна გადაწყვეტილება ყველა უკვე მიღებული აქვს ნაციონალურ მოძრაობას პარტიაში აცხადებენ რომ ისინი მონაწილეობას არ მიიღებენ ახალი კონსტიტუციის საერთო სახალხო განხილვაში ვინაიდან ამბობენ რომ აღნიშნული პროცესები ინდურ სერიალს წაგავს რაც შეეხება ევროპულ საქართველოს ჯერჯერობით პარტიაში ამასთან დაკავშირებით მიღებული არ აქვს გადაწყვეტილება ახალი კონსტიტუციური პროექტი კი საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე კვირას დარეგისტრირდება ამისათვის სულ საჭიროა 76 დეპუტატის ხელმოწერა პარლამენტში ამ წუთებშიც გრძელდება როგორც იცით სულ ცვლილებები შეეხება 4 საკის მართლა გუდმა 2-3 მოსმენით უკვე მიიღო ქვეყნის უზენაესი კანონი თუმცა 2 კვირის შემდეგ ქართულოცნებას კვლავ ცვლილებები შეაქვს ქვეყნის მთავარ პროექტში ცვლილებები უკვე როგორც გითხარით 4 საკის შეეხება ესენია 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ბლოკების ერთჯერადი დაშვებას ასევე ბონუს სისტემის გაუქმებას ასევე ერთმანეთის თავისუფლებასთან დაკავშირებული მუხლის ჩასწორებას და ასევე მეოთხე საკითხი შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებებთან არჩევნებთან დაკავშირებით უკვე როგორც გითხარით აღნიშნულ პროცესებში მონაწილეობას არ მიიღებს ნაციონალური მოძრაობა. Ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას ამ განხილვებში, ვინაიდან ეს არის ინდური სერიალის მსგავსი პროცესი, ერთი სეზონი ჩავამთავროთ, ერთი წელიწადი მთელი საქართველო ღებულობდა მონაწილეობას და შედეგი დავინახეთ, მივიღეთ ცუდი კონსტიტუცია, ახლა მეორე სეზონი იწყება ამ სასესიო პერიოდში და შემდეგ გაგრძელდება იმ წელიწადს. ეს არის თვალისახევა და მოსახლეობის მოტყუება. ვენეციის კომისიის შენიშვნა იყო უამრავი, ესენი ითვალისწინებენ მხოლოდ ორს. ამ შენიშვნებით უბრუნდებით უკვე მანამდე არსებულ მდგომარეობას, როდესაც ბლოკების ნება დაფული იყო და სამართლიანად ნაწილდებოდა პროპორციულ არჩევნებში დარჩენილი ხმები. არალოგიკური პროცესია, როდესაც ორი კვირის წინ მიღებულ კონსტიტუციას ახლა თავიდან ვიხილავთ, როცა შეიძლება და ამ ყველაფრის ჩართვა იმ დისკუსიების დროს, რაც დიდი ხნის განმავლობაში იყო პარლამენტში და ჩვენი პოზიცია იყო ცნობილი ძალიან კარგად. თავარ ძირითად საკითხებზე, ხო ეს არ მოხდა. ამიტომ ახლა ამ ცვლილებებით ჩანაცვლება ამ საკითხების და რაღაც კომპენსირება ვერ მოხდება და მთავარი პრობლემა რჩება მთავარ პრობლემად. ის რომ უეტეს საკითხები გადატანილია 2024 წლიდან და ის რომ ეს არ იყო კონსენსუსის დოკუმენტი. 76 პარლამენტის წევრის ხელმოწერა არის საჭირო იმისათვის რომ მოხდეს ინიციირება და თავდაპირველად ერთი თვის განმავლობაში მოეწყობა სახელმწიფო სახალხო განხილვები და ამის შემდგომ უკვე პლენარულ დონეზე დაიწყება ამ კონსტიტუციური კანონპროექტის განხილვა მიმდინარე სესიაზე. ჩვენ უნდა განვიხილოთ ორი მოსმენით ეს კონსტიტუციური კანონის პროექტი და მხოლოდ უკვე საგაზაფხულო სესიაზე მინიმუმ 3 თვის გასვლის შემდგომ შეიძლება შესაძლებელი კონსტიტუციური კანონპროექტის მესამე მოსმენის განხილვა. საუბარია ახალი ცვლილებების პროექტზე, რომლის ვალდებულებაც საქართველოს პარლამენტმა აიღო ვენეციის კომისიასთან და ამაზე შედგა შეთანხმება. აქ არის 4 საკითხზე საუბარი, რომელზეც პრაქტიკულად არავინ დაობს და მხოლოდ შეთანხმების საგანზებო საუბარი. ჩვენი შეთავაზება იქნება ყველა იმ სუბიექტის მიმართ, რომელიც ჩართული იყო წინა განხილვებში, უკვე მათი გადასაწყვეტია მათი ჩართულობის ხარისხის შესახებ. რაც შეეხება არასაპარლამენტო ოპოზიციის პოზიციებს, ისინი აცხადებენ, რომ მონაწილეობას არ მიიღებენ ახალი კონსტიტუციური ცვლილებების პროცესში, საერთო სახალხო განხილვებში. ისინი ამბობენ, რომ აღნიშნული დოკუმენტი მხოლოდ ერთ პარტიაზე, ანუ ქართულ ოცნებაზეა მორგებული, ასევე როგორც არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები აღნიშნავენ, მათი მთავარი მოთხოვნა არ არის დაკმაყოფილი, რომელიც შეეხება მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას. ერთპარტიული დოკუმენტი სწორედ ასე ასახელებენ მართველი პარტიის მიერ მიღებულ 3 მოსმენით მიღებულ კონსტიტუციას. Практикулат конституция ისუ რამდენიმე დღეა ხო რაც ძალაში შევიდა და უკვე ახალი ცვლილებების ინიციირება ხდება. ეს ლაპარაკობს ხელისუფლების უკიდურეს არაპროფესიონალიზმზე, უკიდურეს უსუსურობაზე, გამოუცდელობაზე, რაც ნუ შედარებით ნაკლები ცოდვაა, მაგრამ არა მაშინ როცა ხელისუფლებაში ხარ და ლაპარაკობს იმაზე, რომ ისინი აპირებენ კვლავ მასხრა დაიგდონ ქართული საზოგადოება და საერთაშორისო თანამეგობრობა. მე პირადად ამ ფარში მონაწილეობას ნამდვილად ავგეგმავ.
Мигребули конституция, знам дуе дешпарте ули конституция, трес хели супле барис чирши, магра ми стилов сам чехи денгамус, тум сам иси шемо таваза бе бяра листрула дисрасец опозиция мас таваза бдем тавари хоро мориатас отсицас каде сул гострула са парламенто система зис, чуе никој кане дем ход пропорциули системи тум ухтари парчеуне би, магра ма ис стилов се хеи севда ис коса хали имитација, се кот танам шромло писо опозицию залетан, тум сам мас реалури консенсуси родноме бода, есу кое кан хорцеле булекне бод. Ахали конституциури проекти си инициреба са канумдебло органоши Мимдинаре, кои раз мохтеба Сабуло Джамши, канумдебнеба Тхутме декабрамде унда Ухарон Кенджи Ахнишнул Узенец. Канун Сабуло Месаме, Осменаки, Мапаламец Дагек Милиакс, Сагазапхулу Сесиазе. Матлоба парламент Идан Георгий Кикабизе Гуэрфабода.